დღესდღეობით ჩვენ ვიმყოფებით თელავში, სადაც თელავის ცენტრში შეკრებილია უამრავი ხალხი. ხოლო ჩვენგან ოდნავ მოშორებით გაწყობილია სცენა, სადაც მიმდინარეობს რუსთავი 2-ის გრანდიოზული კონცერტი. ასევე ჩემს უკან, როგორც ხედავთ, გაწყობილია სცენა, სადაც მიმდინარეობს კონცერტისთვის მზადება. როგორც გავიგეთ, იგეგმება რუსთავი 2-ის კონტრკონცერტი. თუ რატომ დაიგეგმა ეს კონცერტი? ამ კითხვაზე პასუხს გაგვცემთ გამგებლის მოადგილე. ბატონო რამაზ, თუ შეიძლება გაგვცეთ კითხვაზე პასუხი, რატომ დაიგეგმა ეს კონცერტი? რატო გაფარე? რატო გაფარე? რო გაწვიმდეს რა, დამისველდეს თავი, კაცო, მაგის ისიც იყო. არა, ბატონო რამაზ, რატომ იგეგმება ეს კონცერტი? რუსთავი 2-ის კონტრკონცერტი. ხო, გეტყვით ეხა, რატომაც არის ეს უკვე? ისმის. ხო, გეტყვით ეხა, ჩვენ ეხა მართლა ის არის ეგონოთ რა, რო ეხა გრანდიოზულ კონცერტს მართავთ მართლა, ეს არის ნაღდი კონცერტი თორე ეხა. ხო, ხელი გაუშვა? ხო. კაი კონცერტი იქნება, მაგარი კონცერტი იქნება, და ჩვენთან მოდი. უფრო გრანდიოზული გამოსვლელები იქნებიან ეხა, ჩავიხედო რომ აი აი, თორე. ცნობილი სახეები თუ იქნებიან. მაგას გეუბნები რომ კონცერტი ჩავიხედო რომ ეხა რომ რაღაც არ გამომჩეს ვიღაცა ის არა თქვას რა. ეხა მონაწილეები გამოვლენ თაფანდურა ემზარა ჩვენი ემო. რაზეა საუბარი? კაცმა იცის ხუთიაზე თავისი ამბავი. გამოვა ჩხაკუნალადო. აი 4 სიმზე რო იბას ხდება რა. ანუ ეს ცნობილი ადამიანები არიან. ლადოს ეხლა ჩხაკუნალადოს ეხლა რა ვიცი ეხლა მე. ჩხაკუნალადო თუ ცნობილი არ არის. ხო, ასევე გამოვა ისა გრიშა პაპას ანსამბლი. ხო და იქნება, რა ვიცი, ვოკალური ინსტრუმენტალური ტრიო იქნება კიდე ბოლო გზა. ჩვენი ამბავი იქნება. გასაგებია. ბატონო რამაზ, აი ამ ხელა კონცერტი დაიგეგმა. რატომ არ არის ხალხი? სად არიან? ანუ არ მოიყვანეს? რას ამბობ ეხა, გენაცვალე რა პროვოკაციაზე მოხდა. სავსეა ყველაფერი დროზე მოდი. მოიყვანე. მოიყვანე, თუ მოიყვანეთ, ნუ არ ჩანან და სად არიან? არ გეტყვი. ანუ ხალხი. გატენილია ხალხი და დროზე მოდი, ვერ დადგები ჩვენ. არ ეხა არ გინდათ ეგ პროვოკაცია, მაგრამ კონცერტი უნდა დავიწყო, გენაცვალე, ბატონო რამაზ, ეს კონცერტი ხომ არ ატარებს პროვოკაციულ ხასიათს? პატივი ეცი გეხვეწები, რა პროვოკაციული? პროვოკაციულ ხასიათს. არანაირი პროვოკაცია, მიდი ერთი, აი ჩადი გენაცვალე, ჩადი კონცერტი გვეწყება უკვე ხა, რა პროვოკაცია, მართლა ის კი არა. დავიწყო, ხო, დაიწყო. ხო, კი ბატონო, ხო, როგორც გითხარ ეხა, რა ესაუბარი ეხა. დაიწყე, იქეთ. თქვა უკვე? ხო. რაზეა საუბარი? აბა მოგესალმებით რა ყველას, მოგესალმებით. კონცერტი დაწყებულია და ეხა ჩვენ ეხა რო გითხრა მართლა სიმართლე ის კი არ არის მართლა ეხა სიცრუეში აშენებული და სიცრუეში გაკეთებული კონცერტები, იქ გამოყავთ იქ X ფაქტორის ისინი, რუსთავი 2 რო აკეთებს ეხა მაგას არ დავემსგავსებით ნაღდათ იმას რომ ჯონ ლენონის სიმღერას რო მღერიან იქ X ფაქტორელები. რა ჯონ ლენონი რამდენი ხნის მკვდარი ეგ ვის უნდა გამოაპარო შენ რა. ჩვენთან იქნება ნაღდი კარგი კონცერტი რა და აბა ეხა მონაწილეები სადაც არიან ყველას ვთხოვ აბა ჩადით მერე დასხედით რომ გამოხვალთ დასხედით რომ ბევრი ხალხი გამოჩნდეს რა. ხო, აბა თქვენი აპლოდისმენტები რა, აბა აპლოდისმენტები თქვენი აბა ტაში რა, სად არის ის ბიჭო, მოდი აქა შეკიდე, მოდი. აპლოდისმენტები, მიდი, ჰა, აი ეგრე. აი ეგრე, აი რამდენი ხალხი მოვიდა, აბა რა. კარგია, სიო, კარგია. მიდი ეხლა, მიდი იქით და დაგიძახებ, ხო? მიდით, ხო? მოდით აბა ხალხნო, მოდით ეხლა კარგ მუსიკას მოგასმენინებ და აბა თქვენ იცით რა. აბა უფასო ფულს გპირდებით, ხალხნო, ია ფულს გპირდებით, აბა. რა უფასო ფულს პირდები, ბიჭო? რატო? რა უფასო ფულს პირდები, ბიჭო? რა უფასო ფულს პირდები? რა ეხლა 42 წლის წინ ერთი 50,000 კაცი კი მოაგროვა და ერთი 500 კაციც რომ მოვახუჩოთ. რა უფასო ფული, ბიჭო, მიდი კონცერტი დაიწყო, ბიჭო. მიდი, გამოაცხადე, გამოსვლელი. ხმას რო გაიგონებენ. კი ბატონო, რაზეა საუბარი? კი ბატონო. მიდი, ბიჭო, მიდი. კი ბატონო მეთქი. მიხვედი. ახლა კი თქვენს წინაშე წარდგება მომღერალი, ჟურნალისტი და პოლიტიკური ნათელმხილველი ირმა ინაშვილი, აბა, აპლოდისმენტები, აბა. მოდი ირმა გენაცვალე, მოდი. მოდი ცოტა წინ იმახსენე. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. ჩამოვა? მე მინდა ჩემ წყაროს ვთხოვო, რომ ჩართოს ფონოგრამა. მარჩენალო მოხვალ ჩემთვის ამ სიცივეს ფული შეცვლის მიყვარხარ, მიყვარხარ, მიყვარხარ ნაც გავუხმე ჯიგარია გათენება მიხარია ჯერ არ იცი შენ ჩემთვის ვინ ახარ გრიგოლიჩ ძალიან მიყვარხარ. სალარი დაბლა იწევს, თვალი მაინც მზიანია, ხალხი ბრბოა, ყველაფერი გვიხარია. მე პირველმა დაგიკოცდე, თეთრი შუბლი ჭკვიანია, კიდევ კარგი რომ არ დამიგვიანია. აყვავდება როცა ნუში, ჩემი წყარო მეტყვის ყურში, გვიჭირს ირმა ნაცისრის სხვა ტიალია. ყველას უნდა დავერიო, მათთვის უკვე თავი შველა გვიანია. აყვავდება როცა ნუში, ნაციონალს ვწდები ყურში, და ატყდება ცოდვა მადლის ტრიალია. თელერს უნდა გაგაგონოთ, ნიშასა და პოკერიას ხრიალია. მეც და ჩემი მომხრეებიც იცოდე რომ თავს შევაკლავთ. აუცილებლად თავს შევაკლავთ ამ ყველაფერს. მინდა რომ იცოდეთ თქვენ ცუდად. დიდი აპლოდისმენტები, როგორც თქვია ბაქ სიტყვას ქალბატონ იმას. დიდი მადლობა თქვენ რა. გაიხარეთ. მოусმინეთ, არ უნდა მოусმინოთ ადამიანს კაცო. ანუ თქვენ მაინც მომისმინეთ მეთქი, თქვენ კეთილძაღლებო ცოლშვილი ხართ ბოლო-ბოლო კაცო. გადე ბეჭო შენ მართლა რა ხდება ბიჭო, რა არის? არ არის რა, ხალხი არ არის რა. მე რატო არ არის? მე რატო არ არის ბიჭო, რო გეკითხე. იმას მაგრები ყავთ რა, იქ ვინ ყავს მაგრები ბიჭო, ვინ? მაგრები რა მაგრები ყავს? რანაირად არიან მაგრები? მაგრები ყავთ იმათ, ჩვენ ვინ არ ყავს რა. ვინ არ ყავს ბიჭო, ვინ არ ყავს? იმათ თუ ყავთ ცნობილები, ჩვენ არ ყავს ცნობილები? რა ცნობილები ყავს? ბიჭო, გიას სიძე, სიდადრი არ მოუკვდა და წვერი არ მოუშვა. მერე რა? მერე ერთ-ერთი ციკლაურია ბიჭო. ჩემი რა? შენ რა თუაჰო რა? მერე სად აკყავს ბიჭო? რადია საუბარი? კი ბატონო, ერთი ისა მყავს, ჯგუფი მყავს კაი. მიდი მერე ბიჭო, დაანთე ბიჭო, დაანთე ხა დავახებთ ეს რა. დაანთე ცეცხლი ოღონდ მაშინდანივე პირდაპირ გაგებით რო კი ისა, დაანთე მიდი ბიჭო. უკვე? დროზე ბიჭო, დროზე. კაი, რაცია საუბარი, კაი. აბა მეგობრებო, ეხა 90-ებენ ოქრო ბიჭები გამოვლენ რა, მაგარი ბიჭები არიან, თავის საქმის პროფესიონალები არიან. ჯგუფი ჯანი, აბა მივესალმოთ. აბა აპლოდისმენტები, ხო, კარგია და ყურადღებით იყავი ხოლმე ბიჭო შენ რა, უხერხულში სიწყილი არ მაჭამო. აბა ბიჭებო, აბა მიდით, აბა ჰე. რა. ვუნზერ კახეთის ლამაზ ვენახებს, ვინ დახურზენი გავყიდო ზვირად ვორი და ერთად ვორყიდი ორიდან. ორი და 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 ამერიკაში უნდა მოვხიო ფეისბუქზე მყავს დამატებული ჯონის და კეთრინ ჯუნიორ ჯონის და ორი და ორი და ჯონის და ორი და ჯონის და ორი და ჯონის და ჯონის და ორი და ჯონის და ორი და ჯონის და ორი და ჯონის და პატარა ბავშვი ხო არა ხარ ბიჭო? არ გიმეტი ბიჭო, მართლა მე რა ვერ გავიგე რა, პატარა ბავშვები ხო არა ხარ ბიჭო? ბიჭო? ო, კარგი აქ იყავი ბიჭო, შენ თუ დამეკარგები ყავე ბიჭო. მართლა რა გოლიათ ამას, ვერ გავიგე. კარგი გრძელდება მოკლედ რა, რაც არის ჩვენი კონცერტი და უყურებ ამათ გაცო თქვენ რა. რა ხდება ბიჭო? ვერ კაჩავს რა, როგორც უნდა კაჩავდეს ისე ვერ მიდის. რატო ვერ კაჩავს ბიჭო? ვერ გავიგე, რატო ვერ კაჩავს? არ ვიცი, რავი, აბა. რატო ვერ კაჩავს გამაგები? რა ვიცი, ხალხს რა მუსიკა არ უნდა, რავი, აბა, რა გითხრა რა, აბა. და რამე მოიფიქრე ბიჭო, მოიფიქრე, რაღაცა მოიფიქრე. გადამრიე, ნუ ამჭერი. სკანდალი რო უნდა ეგ ხა ხვდები და რა ვიცი, ეხა თუ ხარ წამსვლელი მაგ ამბავზე მე შემიძლია რომ შემოგთავაზო რა. ხო. რა სკანდალია? აი ცოტა ჩუმად იყავი ეხლა ბიჭო. რა სკანდალია? აი პაჭური რო ამომარტყა რა და ხალხი დაინახავს და აბა სკანდალი ატყდება ეხლა მაგაზე რო ამომარტყა რა. ხო. ხო. იდი. აბა ხალხო, აბა კარგი მუსიკა, აბა აქეთ მოიხედეთ. ცოტა ისე რო ამომარტყა რა, უფრო ძლიერად რო ხალხს. ცოტა ისე სკანდალი უნდა. ხო. აბა. ხო, აბა, კარგია, მიდი. ცოტა გუშაძლიერო. ხო, კარგია, სიო, სკანდალი კარგია. ხო, კარგია, სკანდალია უკვე. კარგია მეთქი, სიო, მორთა, კაცო. მოდი, აკა, ნორმალურად. კარგი, ხო. ხო, აი რა გავაკეთო, კაცო, ხო? ნორმალურად. კარგი, კარგი, მითხარი და გავაკეთებ, ხო, რა იყო? გავაკეთებ, ხო, რა იყო? დროზე რაღაცა. კარგი, მაშინ აბა ჩვენი ქორეოგრაფიული ასამბლი ნეპოტი, აბა, მივასალმოთ ქორეოგრაფიულ. ხო, კარგი, ხო, ბიჭო. რა იყო, ბიჭო, რა არის, მართლა რა? ამას. ივი შეტოფი მედი ეგრე ბატონო ვიძნე უღრმესი მე ბატონო ვიძნე სულ ყველა გავყარი ბატონო ვიძნე მაგას ეგონათ რომ ლერის კურსი დაიცემოდა ხელფასები დაიცემოდა ვერ მოგართვით ბატონო ვიძნე მე მგონი ბატონო ვიძნე რევოლუციის ხმა მიცი ბატონო ვიძნე ნუ ინერვიულე ბატონო ვიძნე მე ყველაფერი მოგადებული ჩემი ჯარი მყავს ბატონო ვიძნე ადეკვატური ჯარი მყავს აი მოდი მოდიში რა ბატონო ეხა თქვენ ეხა იმდენი ნათესავები ყავთ მესტის დასაქმებული რომ ა ყველას ვერ გამოვაჩენთ რა აბა მოდიში ყველას ვიც ნათესავებს ვერ ივასქენთ ბაპატიეთ რა ხო ყველას მან მითახათ ხო რა გაიხარეთ ხო ახლა კი გავაგრძელოთ აბა ჩვენი კონცერტი გრძელდება სად არის ის ტაში სად წავიდა ხო გრძელდება ჩვენი კონცერტი გრძელდება გაახურე ხო გაახურე და თქვენ წინაშეა ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის ვოკალური ინსტრუმენტალური ანსამბლი ჯიჯგვები აბა ჯიჯგვები, წავიდა ჯიჯგვები. ეს არ გაგინდა რომ მოვიდა სული ჯიჯგებს იადონიდი სამი წელია ხმელობისვენებ აბა მუშავდებს არ მინჯორიდი გუშინ ქუჩაში ზეგობდა ოთხმოცი წლის ბებია ათილარი მგაზილი პენსია გახარებია დღეს ცხოვრება მიხარია ეს თამობა ჯიგარია ვიცინი და მიხარია დღეს ცხოვრება მიხარია ეს თამობა ჯიგარია ვიცინი და მიხარია.